ეს რა უქნა ბიჭო? ვაიმე, მართლა ერთ რაუნდში. ეს რა უქნა? გიჟია. ერთი ჰუკი და იმენა მოკვდა ტო. გიჟია ბიჭო. ანუ ერთი სუფთა გაუტარა და როგორ ჩაიკიდე, როგორ დაეცა და ინახე? ანუ მართლა ბატარეა დაუჯდა მეგონება. ო, ფაკ ბიჭო. ანუ პროსტა ცოტა ხანი გვანერვიულა და ეს რა იყო? რას თქვა გააკეთა. ერთ რაუნდში, ორ წუთში, всё, ფაფუ. ხო არ ვაღ ბიჭო. ანუ ბიჭო დაინახე ერთი სუფთა დარტყმა რო დაჭირდა და მენა წაშალა, всё. პირველ აი თან ნახე ბოლო წამებზე კი არა პირველ რაუნდ რაუნდის ორ წუთ ნახევარი იყო გასული მარტო. ვახ ბიჭო. მე ხომ მედო პირველ რაუნდზე. აუ ბიჭო რეპლეი მინდა ეხ რა ანუ всё წაშალა, წაშალა. ვაფშე რა მანერვიულობდა. ანუ წაშალა რა, აი, რავი, უპრობლემოდ. და ვიღაცამ თქვა ძალა არ ექნებაო ეგეთიო მანწონისთვის. ძალა არ ექნებაო, გალახა ეხლა. რა მოარტყა მაინტერესებს. იდაყვი არ იყო? ერთი მარჯვენა და всё. აა, всё. აა, დაჟე ანუ ჰუკის დროს უკვე გათიშული იყო. ხო. და ლეტე ეგრევე. მე და გოუთია. ვახ ბიჭო. ვახ, ნახე, მარჯვენად უკვე გათიშული ყავდა და მერე მარცხენა ანუ აღარ ჭირდებოდა. იმენა დელეტე. აუ ბიჭო, ეგრე გათიშული გინახავს ოლივერა? ვაფშე ეგრე გათიშული. კი, გავიდა სერვერიდან. ანუ მართლა იმენა აღარ იყო აქ. კი, გავიდა. აი აქ უკვე გავიდა, всё. ნახე, მარჯვენათი. всё. იგივე დარტყმა ვოლკანოვსკის მაგეთ გათიშა. კი. ზუსტად ვოლკანოვსკი ზუსტად მარჯვენათი და მერე მარცხენა უკვე გათიშული იყო ვოლკანოვსკიც. საწყალი. ნახე ბიჭო, ეგრე უსისვად არავის არ გაუთიშავს ოლივეირა. ანუ ვახ. იმენა მკვდარევითაა. ფაფუ. ხო არ გადაო. ვახ, საღოლ მართლა პირველ რაუნდში საღოლ. საღოლ. აუ ამან და პენდიბიბლეტი რა შუაშია გააჯმევინე. ამას და გააჯმევინე. აი ცარუკიანი კიდე ხო. ხო ტვიტერი გაფეთქდება იმენა. აუ ოლივერა მაგრაში მეცვიდა. ბიჭო ეგრე უსიცოცხლოდ ოლივერა გათიშული არ ყოფილა არასდროს. წაშალა, всё, ანუ აზრიც არ ქონდა. ოლივერას უფრო წაუგია ტექნიკური ნოკაუტით, ხო იცი ჰემერფისტებს რო უტყვენ საჯარო აჩერებს. ეგრე რო ერთი დარტყმა და მკვდარივით დავარდნილიყო არ ყოფილა აქამდე. ეს რა ქდა ბიჭო? აი ბიჭო მართლა გეუბნები თავიდან ცოტა ნამეტანი ისე იყო, ოდნავ დასერიოზულდა თუ არა იმან რომ რაღაცეები შეუტია, ოდნავ სერიოზულად მივიდა თუ არა всё. მორჩა..